მოგესალმები ყველას. ძალიან მიხარია თქვენთან ერთად ყოფნა. სასწაულ ენერგიას გძნობ ახლა როგიყურებ თქვენ. ჩვენ ხედავთ გუშინდელ დღეს და ხედავთ დღევანდელ დღეს. ჩვენ ახლა შევავთ და ნახავთ მომავალ საქართველოს, მომავლის საქართველოს, რომელიც თანდათან უკვე რეალობა ხდება და მე მინდა შეგიძვრეთ თქვენ მომავლის საქართველოში. დიდი მადლობა. მოგესალმებით, ჩემო ახალგაზრდა მეგობრებო. დღეს ჩვენ ერთად ვიმოგზაურებთ მომავლის საქართველოში. ერთად ვიმოგზაურებთ იმ ქვეყანაში, რომელშიც ყველა ჩვენგანს სწადია ცხოვრება, რომლის მომავალსაც ყველა ჩვენგანი საკუთარ მომავალს უკავშირებთ. საქართველოს სრული ინტერნეტიზაცია. ეს არის უმნიშვნელოვანესი პროექტი, რომელიც გულისხმობს საქართველოს ყველა დასახლებულ პუნქტში მაღალსიჩქარიანი ოპტიკურ ბოჭკოვანი ინტერნეტის შეყვანას. ეს არის 2000-ზე მეტ დასახლებულ პუნქტში მაღალსიჩქარიანი ინტერნეტის მიყვანა, რაც გულისხმობს იმას, რომ ნებისმიერი სერვისი, რომელსაც დღეს სახელმწიფო აწვდის ჩვენს მოსახლეობას, იქნება მაღალტექნოლოგიური. ეს იმას ნიშნავს, რომ განათლების მაღალი ხარისხი იქნება ხელმისაწვდომი თუნდაც მაღალმთიან სოფლებში. ეს ნიშნავს იმას, რომ სოციალური პროგრამები იქნება ხელმისაწვდომი ყველა დასახლებულ პუნქტში საქართველოში. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ პროექტში გახლავთ ის, რომ ჩვენი მოქალაქეების აქტივობა და ჩართულობა ქვეყნის განვითარების და აღმშენებლობის პროცესში იქნება მაღალი. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ეფექტი, რომელსაც ჩვენ ამ პროგრამიდან ველოდებით. საქართველოს სივრცითი განვითარება. ეს გახლავთ შემდეგი ძალიან მნიშვნელოვანი გაჩერება, რომელზეც მინდა განსაკუთრებულად ვისაუბრო. ჩვენი 4-პუნქტიანი რეფორმების გეგმის ერთ-ერთი უმთავრესი მიმართულება გახლავთ სივრცითი განვითარება და ეს გახლავთ მთელი ქვეყნის ინფრასტრუქტურის ერთიანი მიდგომის ქვეშ მოდერნიზაცია, ისე რომ 4 წლის განმავლობაში ჩვენ ვღებულობთ აბსოლუტურად სხვა ხარისხობრივ, ვიზუალურ, აბსოლუტურად ევროპული ხარისხის ინფრასტრუქტურას. მე საუბარი მაქვს სატრანზიტო ინფრასტრუქტურა და ასევე, რა თქმა უნდა, ტურისტულ მიმართულებებთან დამაკავშირებელი გზები. ასევე იგულისხმება მთიანი რეგიონების ერთმანეთთან დამაკავშირებელი გზები, ისე რომ არ იყოს საჭირო დედაქალაქში ჩამოსვლა და შემდეგ სხვა მთიან რეგიონის მიმართულებით გამგზავრება. ეს იქნება ერთიანი მიდგომის ქვეშ განხორციელებული, ერთიანი ხედვის ქვეშ განხორციელებული ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომლის შედეგადაც ჩვენ მივიღებთ იმას, რომ გეოგრაფიულ ადგილმდებარეობას აღარ ექნება მნიშვნელობა სახელმწიფო სერვისების მიწოდების მიმართულებით. ანუ ჯანდაცვის, სოციალური, განათლების, ნებისმიერი სერვისი იქნება ხელმისაწვდომი საქართველოს ნებისმიერ წერტილში. ეს იქნება მთავარი შედეგი, რომელსაც ჩვენ ველოდებით. ამ პროექტის ქვეშ იგულისხმება 2020 წლისთვის 550 კილომეტრი დამატებითი ავტომაგისტრალის დასრულება. ეს არის 800 კილომეტრამდე გზის გარემონტება. ეს არის რეაბილიტაციის ჩატარება. ეს არის 300-მდე სახიდე გადასასვლელი და 50-მდე დამატებითი ახალი საავტომობილო გვირაბი. ეს გულისხმობს რიკოთის მონაკვეთზე 4-ზოლიანი 53 კილომეტრიანი ავტობანის აშენებას და მარტო რიკოთის მონაკვეთზე ეს იქნება 40-მდე გვირაბი და 90-მდე ხიდი. შეიძლება ეს დღეს არარეალისტური მოგეჩვენოთ, მაგრამ დამერწმუნეთ, ჩვენ გვაქვს ძალიან რეალისტური გეგმა. მუშაობთ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან და, რა თქმა უნდა, საერთაშორისო სავალუტო ფონდთან იმისათვის, რომ ეს პროგრამა რეალური გავხადოთ. ეს პროგრამა გულისხმობს დამატებით 5 მილიარდამდე დოლარის დახარჯვას
ადგილობრივ ინფრასტრუქტურაში, გარდა იმისა, რაც უკვე იხარჯება ბიუჯეტით დღევანდელ დღეს. ეს არის უზარმაზარი ბიძგი ადგილობრივი ეკონომიკის განვითარებისთვის და ეს პროექტი შესაძლებელია ითქვას, რომ თვისობრივად, ვიზუალურად, ხარისხობრივად შეცვლის მთლიანად საქართველოს. მე ძალიან დიდ იმედებს ვამყარებ ამ პროექტის განვითარებაზე. ამ პროექტის ქვეშ ასევე იგულისხმება ადგილობრივი აეროპორტების განვითარება. ჩვენ ერთი თვის წინ დავიწყეთ ამბროლაურის აეროპორტის მშენებლობა და ასაფრენი ზოლი არის დასრულებული. შემდეგი უმნიშვნელოვანესი მიმართულება, ეს გახლავთ განათლება, მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო, რომ განათლება, ჩემო ახალგაზრდა მეგობრებო, ეს გახლავთ ნომერ პირველი პრიორიტეტი ჩვენი მომავალი საქმიანობის და ჩვენი მომავალი რეფორმების და ჩვენი მომავალი განვითარების პროგრამების. განათლება გახლავთ ის მიმართულება, სადაც არ არსებობს მოკლევადიანი ინვესტიციები, მაგრამ დღეს თუ არ ჩავუყარეთ ჩვენ საფუძველი კონკურენტუნარიან განათლების სისტემას, ნებისმიერ მომავალზე და მომავლის საქართველოზე საუბარი იქნება ზედმეტი. სწორედ ამიტომ ჩვენ ვიწყებთ სრულიად ახალ ორ მიმართულებას. ერთი გახლავთ უმაღლესი განათლების დაფინანსების სისტემის თვისობრივი ცვლილება, სადაც ჩვენ უფრო მეტ აქცენტს გავაკეთებთ იმ პროფესიების წახალისებაზე, რომელიც უფრო მეტად ჭირდება დღეს ქვეყანას. რა თქმა უნდა, ეს არ გულისხმობს ისეთი პროფესიების მიტოვებას, როგორიც არის საბუნებისმეტყველო, ზუსტი მეცნიერებები, სადაც მოთხოვნის დათვლა არის შედარებით რთული, ჰუმანიტარული დარგები, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ წავახალისებთ იმ მიმართულებებს, რომლებიც დღეს საქართველოს ეკონომიკას გაცილებით უფრო მეტად ჭირდება. და ასევე მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ პროფესიულ განათლებას და თქვენ ხედავთ პროფესიული განათლების მიმართულებით ახალ ინფრასტრუქტურას, რომელიც შეიქმნება, ჩვენ ვნერგავთ გერმანული დუალური განათლების მოდელს, რომელიც იმას გულისხმობს, რომ ახალგაზრდებს ექნებათ საშუალება ისწავლონ და იმუშაონ ერთად, ერთდროულად და პირდაპირ დასაქმდნენ ამ განათლების სისტემის მეშვეობით. ეს ასევე იმას გულისხმობს, რომ თუ დღეს ეს არის შეუძლებელი, რომ პროფესიულ განათლებაში მოსწავლე ადამიანმა გააგრძელოს უმაღლესი განათლება პირდაპირ და უნდა დაუბრუნდეს მერვე კლას იმისათვის, რომ ბოლო სამი წელი თავიდან გაიაროს, ახალი სისტემით და იმ ცვლილებით, რომელსაც ჩვენ შევიტანთ, ეს იქნება პირდაპირ შესაძლებელი. ამით ჩვენ პროფესიულ განათლების პრესტიჟსაც ავწევთ და მიმზიდველობას, რა თქმა უნდა, ახალგაზრდებისთვის. ჩემო მეგობრებო, ეს არის მომავლის საქართველო. ეს არის ის საქართველო, რომელსაც მე პირადად ჩვენს გუნდთან ერთად, ყველა თქვენთანგანთან ერთად, ყველა თქვენგანთან ერთად ნატრობთ, რომლის შესაქმნელადაც ვმუშაობთ, რომლის შესაქმნელადაც მთელი საქართველო უნდა გავაერთიანოთ იმისათვის, რომ მივიღოთ ბედნიერი, სიყვარულზე დაფუძნებული, გაერთიანებული საქართველო. ამ საქართველოში დამერწმუნეთ ყველა ჩვენგანი ვიცხოვრებთ. დიდი მადლობა ყურადღებისა და მხარდაჭერისათვის. ახალგაზრდებთან, რაც ვფიქრობ, ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უფრო სხვა კუთხით დაგვანახა სამომავლო გეგმები. მნიშვნელოვანი იყო ასევე ინტერნეტით სარგებლოცვა მთელი საქართველოს მასშტაბით. ეს ძალიან ნამდვილად კარგია და მისასალმებელია. განსხვავებული იყო ეს ფორმატი, რადგან წარმოდგენილი იყო 3D ფორმატით საქართველოს განვითარება ეტაპების მიხედვით. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები წარმოადგინეს, განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის პროგრამა მომეწონა, სტარტაპ პროგრამა მომეწონა და ვფიქრობ, ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება საქართველოს განვითარებისთვის.